მასშტაბებლის ეროვნული ჯილდოს კონკურსისთვის აპლიკაციების მიღება დასრულდა. სპეციალურ ვებგვერდზე 745 დაინტერესებული პირი დარეგისტრირდა, მათგან 114-მა განაცხადი შეიტანა. პრეტენდენტების საერთო რაოდენობიდან 104 ქალბატონია, ხოლო 10 მამაკაცი. კონკურსის შემდეგ ეტაპზე შემოსულ განაცხადებს სპეციალური ჟიური განიხილავს და საუკეთესო 10-ულს შეარჩევს. ამის შემდეგ კი პირისპირ ინტერვიუს საშუალებით 5 მათგანი შეერჩევა. ერთ-ერთი კი 5 ოქტომბერს მასშტაბებლის ეროვნული ჯილდოს პირველი მფლობელი გახდება. ფულადი პრიზის სახით კომპანიის გენერალური სპონსორისგან ინა გუდავაძე პატარკაციშვილისგან მას 10000 ლარი ან 10000 ლარი გადაეცემა. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი კონკურსია იმ თვალსაზრისით, რომ ხელს უწყობს მასშტაბის პროფესიის პოპულარიზაციას და პრესტიჟის გაზრდას. ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს ჯილდო მომდევნო წლების მანძილზე აქტიურად გაგრძელდეს და უფრო მასშტაბური ხასიათი შეიძინოს. თვლით, რომ ეს არის ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი იმ მიმართულებით, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ამ პროგრამამ ხელი შეუწყოს ერთ-ერთი პროფესიის პრესტიჟის ამაღლებას და მეორეც მიმზიდველი გახადოს ახალგაზრდა თაობისთვის პედაგოგის პროფესია.